ბევრი ვიფიქრე ძალიან, თუ რა პასუხი გამეცა შენთვის, ბრძოლანო პოეტო. დღეცა ვფიქრობდი, ღამეც. როს დავაპირე სიტყვის თქმა, უცებ თავს არი დამეცა, სიტყვა მოსული სათქმელად ენიდან მომწყდა გამერცა. დავღონებულ ვარ ძალიან, თითქოს სახლკარი დამეღძა, რა და რა ღმერთი გამიცხრა მარგალიტების მფლობელსა, რომ თავის უშნო ენითა ვერას ვაგონებ მშობელსა. ბულბულისათვის გალობა დაუწუნია რომელს. მარგალიტების მფლობელი ენასა ხმარობს ღონედა და როცა მარგალიტს თესავს ამ თუ ააგებს ყორედა, მაინც ის არის რაც არის, ჭორები მოაშორედა. იქნებ მე ჩემმა ენამა სამშობლო დავაგონეთ, ფრთები შევკვეცეთ ოცნებას, დავამხეთ, დავამონეთ. უვარდისობის მიზეზი ფშავლობა არის სწორედა. მიძღვნილი არის მთის მიერ ჩამოტანილი ქარისა, რატომ არ გუობს, არ ვიცი ამ ჰანგს ბუნება ბარისა. აქაც ხომ ქართველები ვართ, ყვავილი აქაც ბავისა, ხატად ყავ, სალოცავ ხატად მთიელ სამშობლო თავისა. და ენა მთისა სიმტკიცით მსგავსია კლდისა სალისა, იქნებ აკლია არ ვიცი ამ ლომს წინაზე ქალისა, ამისთვის დასაგმობია და წასიღები წყალისა. კაცი მეტყველი, მგრძნობელი, ცხოველად ამხელი თვალისა, ამგვარი ამბის მოწამე შევდრტე, დავმუნჯდე ლამისა. მაინც წინ მივალ, მაინცა არ მეშინიან შარისა. გულს მისვენია ხატა და ენა მთისა და ბარისა. მე არც ერთ კილოს არ ვწუნობ თუა ქართველის გვარისა მოთაყვანე ვარ ყოვლისა იმა ტკბილის და მწარისა. სხვა რა მიმაშინებს ისავს თქვა დამხშობი მზის და მთვარისა, სამშობლოს დამამხობელი და გამომჯრელი კარისა. სჯობს რომ იმაზე ვიტიროთ, მუდამ თქმელი ვარ ამისა. ნუ შეგაშინებთ, არ გავნებთ მთიდან ტირილი ხარისა.